მასპინძლობთ კონფერენციას, რომელიც აერთიანებს ესთეტიკურ მედიცინას, სამართალს და ბიზნესს. აღმოსწორდა უკვე ბელგიის კონსტიტუციით 1831 წელს. აქვე მინდა ავნიშნო ემის როლი ფორმალურ და არაფორმალურ განათლებაში, ზოგადად ესთეტიკურ მედიცინაში. პირველი ეტაპი, რომ ბიზნესის დასაწყისისთვის არის, ესე ვთქვათ, ეს მოსწავლება განიხილება სამედიცინო საქმიანობა თუ განიხილება ჩვეულებრივ ესთეტიკა. რაც შეეხება ესთეტიკურ საქმეს, მიზანი არის გარეგნობის გაუმჯობესება, არ არის მიმართული დავა. აწყაბებს და მიიღებს შემდგომ პერიოდში გარკვეულ მარკეტინგულ შეთავაზებებს. უჯობესი არის პრეფერენციული ტიპის წარმოშობის სერტიფიკატი მოვითხოვოთ, რომ ამის როდის უნდა გამოვიყენოთ სათვალე ვთქვათ, როდის არის შესაძლო ბიოლოგიური რისკები, როდის დაგეგმილი კონგრესის, ეს არის მეოთხე საერთაშორისო ტრანსკავკასიური კონგრესი. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ესთეტიკური მედიცინის სფეროში იყოს.